ჯგუფი თავის სახელწოდებას სომხური წარმოშობის ერთ ამერიკელ ქალბატონს უნდა უმადლოდეს, რომელიც დღემდე ამგვარს ატარებს. დია ხესის ლინდა კასაბიანია, რომელიც თავის დროზე ჩარლზ მენსონის სექტა კომუნის წევრი იყო. ეს კი ის ჩარლზ მენსონია, რომელიც დღემდე, აგერ უკვე 54 წელია, იმყოფება კალიფორნიას სტეიტ პრიზონში და ალბათ სიკვდილის ბოლომდე იქ იქნება. თუმცა რომან პოლანსკის მეუღლის შარონ ტეიტის სადისტური მკვლელობის ისტორიის თავიდან მოყოლას არც ვაპირებ, ისედაც ძიმა ცხოვრება გვაქვს. უბრალოდ გადავწყვიტე ასე მომეყოლა, თუ საიდან მოიტანეს ბიჭებმა თავიანთი ჯგუფის ეს სახე. Casabian.